Браво. Айс вици самцухарот ხოლოდ ეს არის აპლოდისმენტები. და დიდი მადლობა ჩვენს მონაწილეებს, რომ აი ესე განვაგრძობთ 26 მაისის აღნიშვნას უკვე ჩვენ სტუდიაში. სხვათაშორის უნდა აღნიშნოს, რომ 26 მაისის აღნიშვნა ყველაზე ეროვნული დღესასწაულის თანხმდებით ალბათ რომ გუშინ საღამოდან დაიწყო, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიერ საქართველოს ჰიმნი შესრულდა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაცია გამართა ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების პროექტზე საუბრობ ჩვენი ხელისუფლება ჩვენი თავისუფლება რას გულისხმობს კონკრეტულად ეს პროექტი ბუნებრივია ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ არჩილ მაჩაბელი არასამთავრობო ორგანიზაციის სამოქალაქო საზოგადოების განვითარება თავმჯდომარე ლიკა ბურდული პროექტის თანაავტორი და ანა მაჩაბელი ორგანიზაციის წარმომადგენელი მოგესალმებით დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის პირველ რიგში რაღაცა გულდაწყვეტით უნდა აღვნიშნოთ რომ სამწუხაროდ მხოლოდ აი ეს ვიცი ჯესტების ენაზე და ალბათ პროექტის ერთ-ერთი მიზანი ისიც არის რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანში გავრცელდეს და შევისწავლოთ ეს ჟესტების ენა, ხო? მოდით ვისაუბროთ გუშინდელ ღონისძიებაზე. აქედან დაიწყოთ საუბარი, რატომ დაამთხვეთ მაინც 26 მაისს და შემდეგ ბუნებრივია პროექტის მნიშვნელობაც განვიხილოთ. მოგესალმებით, პირველ რიგში გილოცავთ ყველა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, რატომ მაინც გუშინ დაამთხვეთ ეს ღონისძიება, იმიტომ რომ მათ ჩვენთან ერთად გაიარეს საქართველოს დამოუკიდებლობის 25-წლიანი გზა. მათ ზუსტად ჩვენაირად უყვარს საქართველო, მათ ზუსტად ჩვენაირად სურს ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობა და ამ პროცესში საკუთარი წვლილი შეტანა, ეს არის მნიშვნელოვანი. მათ სურს სამოქალაქო საზოგადოების განვითარება და ამ საზოგადოების აქტიური წევრობა. უბრალოდ ისინი აი ამ ყველაფერს დამოუკიდებლობებს პოზიციებს ჩვენგან ოდნავ განსხვავებულად ჟესტების ენაზე გამოხატავენ. გუშინ ჩვენ მოგვილოცეს მათ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვეს იმ ფაქტს, რომ ისინი ჩვენი საზოგადოების განუყოფელი ნაწილი არიან. ამიტომ დავამთხრეთ ჩვენ 26 მაისს, რომ კიდევ ერთხელ შეგვეხსენებინა საზოგადოებისთვის, რომ ისინი ჩვენი განუყოფელი ნაწილი არიან და რომ მათთვის ჩვენ ყველა ერთად რაღაც უნდა გავაკეთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ მოხდეს უფრო მეტად მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია და მათი საზოგადოებრივი აქტივობა. ძალიან საინტერესოა, როდესაც თქვენ დოშეთ შეესთავაზეთ მათ ჩართული ყვენ ამ ღონისძიებაში და ჩართული ყვენ ამ ფორმით, რა რეაქცია ჰქონდათ ამ შეთავაზებაზე? ძალიან გაუხადეთ მათ ჩართულობა. ისინი ყოველთვის დანახმანი არიან ასეთ ჩართულობაზე და ყოველთვის პირიქით ეძებენ ისეთ ღონისძიებებს, სადაც შეიძლება მათი ჩართვა. უბრალოდ აი იმ რაღაცა პატარა უნიშნალო ბარიერის გამო რაღაცა ბუნებრივი ალბათ ამ ბარიერზეც და ამ პრობლემებზეც უნდა ვისაუბროთ, რაც ამ ადამიანებს აქვთ, ხომ? იმიტომ რომ პრობლემზე თვალის დახოჭა მე მგონი ყველაზე ცუდი გამოსავალია. ყველაზე კომფორტულია და ყველაზე ცუდი. ყველაზე კომფორტული და ყველაზე სამწუხაროდ თარჯიმანი არ ყავს, რომ ვისაუბროთ. ჩვენი შეცდომაა და მე ძალიან წუხარო ესენა არ ვიცი და ძალიან მომინდა სწავლა ისე ამაზე. სწორედ ჩვენი პროექტი არის ორიენტირებული ამაზე. ჩვენი ერთ-ერთი პროექტის ერთ-ერთი მიზანი გახლავთ ზუსტად ის, რომ ჩვენ ჟესტების ენის პოპულარიზაცია გავაკეთოთ და დავამკვიდროთ როგორც კომუნიკაციის ერთ-ერთი ფორმა, როგორც კერძო, ისე საჯარო სექტორში. ამ კუთხით ჩვენ ვაპირებთ მომავალში გარკვეული აქტივობების განხორციელებას აქციით კერძო სექტორისთვის, რომ თქვენ უნდა გესმოდეთ თითოეული თქვენი მომხმარებლის და რა თქმა უნდა ამ წინადადებით ალბათ თქვენთანაც მოვალთ ახლა მომავალში. რა არა მაგრამ ეს საკანონმდებლო შეტანასაც ვაპირებთ. ოი კონკრეტული ნაბიჯების გადადგმასაც ვაპირებთ. ამ ეტაპზე მაგალითად შესაძლებელი შეზრდების კონი პირთა სამართლებრივი მდგომარეობა განისაზღვრება 1975 წლის გაეროს დეკლარაციით. ეს არის ინვალიდთა უფლებების შესახებ, შემდეგ ამავე ორგანიზაციამ 93 წელს უკვე მიიღო ინვალიდთა თანაბარი შეზრდების უზრუნველყოფის სტანდარტული წესები და ამით ხელმძღვანელობს დღევანდელი ჩვენი სახელმწიფო საქართველოს კონსტიტუცია და აგრეთვე მოქმედი საკანონმდებლო აქტებით. ჩვენ გინდა კიდე შევუმატოთ, ანუ რაღაც სიახლე შევიტანოთ, იმით რომ დაუშვათ იგივე რო ავიღოთ, ეხლა რას ნიშნავს ჩვენი პროექტის არსი მთელი რა არის. ჩვენ გვინდა რომ როგორც კერძო სექტორი, მაგრამ ალბათ მომალი ბრძანა იგივე ბანკები იქნებიან ეს თუ იგივე არა აქვს მნიშვნელობა დიდი ორგანიზაციები ჩაერთონ ამ სამოქალაქო აქტივობაში თავისით, რა საკვირველი არის. და იგივე თუნდაც ბანკმა ანუ რა ტიპის სამოქალაქო აქტივიზმზეა საუბარი, ეს არის საინტერესო. თუნდაც ეს ადამიანები როდესაც მიდიან ბანკში რაიმე კონკრეტული მომსახურების მისაღებად, აი ზუსტად მაგაზე ჩვენ არ ვავალდებულებთ იგივე საბანკო სექტორს, რომ დაუშვათ უყველა ფილიალში ყავდეთ იგივე შესტების ენის მსოფლიო ამ ტიპის მომსახურების გაწევა შესაძლებელია. თუნდაც
თუნდაც ერთი ადამიანი მაინც არსებობდა, სადაც ეცოდინებათ ამ ადამიანს რომ მივლენ და სრულ ყოფილ სერვისს მიიღებ, როგორც თითოეული ჩვენთაგანი, ხო? ასევე ალბათ სამედიცინო სექტორს. აგრეთვე ეს ეხება სამედიცინო სექტორს, ეს ეხება ნებისმიერ საავადმყოფოს დაწესებულება იქნება, თუ ნებისმიერი დაწესებულება. ეს ტელევიზიას მე ადრე მახსოვს, თქვათ, როცა ყოველთვის იყო თარჯიმანი, თუნდაც ახლა ნებისმიერ გადაცემას წესი ჭირ. ეს თანხებთან რასაკვირველია საკმაოდ დიდ თანხებთან დაკავშირებული, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად და აუცილებლად ჩვენ თუ გვინდა რომ ევროპული დონის სახელმწიფოს დამემსგავსუდან ნელ-ნელა მივდივართ და ჩვენი გეზი ევროპისკენ აღებული და ეს გეზი ვეღარასოდეს ვეღარ შეიცვლება ხაზგასმით თქვა აქედან გამომდინარე რაღაცები გვაქვს შესაძლებელი გასაკეთებელი. მაგრამ ინტერესებს, ანუ როგორია თქვენი მოქმედების გეგმა? ეს უბრალოდ შესთავაზებთ სხვადასხვა ბანკებს, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ანუ როგორია თვითონ ნაბიჯები და რა სპეციფიკით იმუშავებთ? აი, პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ ფაქტზე, რომ რაღაცა ისე აღწეროთ ეს სიტუაცია, თითქოს არაფერი არ კეთდება. ძალიან ბევრი რამ კეთდება ამ მიმართულებით, თუნდაც საკანონმდებლო ჩარჩოს თვალსაზრისით. იმიტომ რომ გასულ წლებში მოხდა ისე, რომ მათ ეს ჯანმრთელობის მდგომარეობის სტატუსიდან შეიცვალა, აი ეს ტერმინი, შეზღუდული შესაძლებლობების პირის ტერმინი გადავიდა სოციალურ სტატუსზე. ეს ნიშნავს, რომ მას ჩვენ უწოდებთ არა როგორც დაავადებას, როგორც მოცემულობას ასე ვიღებთ, როგორც ჩვენი საზოგადოების სრულყოფილ წევრს ასე ვიღებთ და უბრალოდ მათ ჩვენ უნდა შევთავაზოთ შესაბამისი გარემო. ამაზე უკეთესი უფრო ესე ხაზგასმით ვისი თქმა მინდა იცით, რომ არსებობს მთელი რიგი მუხლები გაეროს კონვენციაში, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ თუ ქმედები არასწორი ქმედებები იწვევს მათ არათანაბარ გარემოში ყოფნას, ეს უკვე დისკრიმინაციად ითვლება. ანუ აქედან გამომდინარე საქართველოში საკანონმდებლო ჩარჩოც შეიცვალა, ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება, მაგალითად ხა რატომ მინდა ამაზე საუბარი, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერია მათ უზრუნველყოფს თარჯიმნებით. ასევე, ნუ 112-მა შეესთავაზა სპეციალური სერვისი SMS-ებით და ვიდეოზარებით, მაგრამ ეს მათ საზოგადოებაში ინტეგრაციას ვერ უზრუნველყოფს. ხო, მათ ამიტომ არის საჭირო საზოგადოებისთვის ძალიან ბევრი ბარიერი არსებობს, ხო? ის რომ მას იცის ჭირდება თარჯიმანი, რა თქმა უნდა, მაინც გარკვეული ბარიერია მისთვის, მაგრამ როდესაც ეცოდინება, რომ ნებისმიერ საჯარო სტრუქტურაში, ან იგივე კერძო სტრუქტურაში მივა და იცის, რომ აუცილებლად მას დახვდება ადამიანი, რომელმაც იცის ჟესტების ენა, ბუნებრივია ეს ბარიერები მოიხსნება, ისინი გამოვლენ საზოგადოებაში, ანუ აქტიურები გახდებიან, როგორც ქალაქები. ჟესტების ენაზე ერთი კიდევ რაც განხორციელდა ბოლო წლებში, ეს არის ის, რომ ჟესტების ენის ლექსიკონი შეიქმნა. ვუი ნახე, ეს არ ვიცოდი. კი, ლექსიკონი არის შექმნილი, მართალია ჯერჯერობით არ არის სრულყოფილი და სრული. გარდა ამისა, ჩვენ გეკმა. ეს მულტიმედიურია თუ წიგნის სახით? არა, არა, მულტიმედიური არის. Ну, გარდა ამისა, ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენ გეკმავთ და ახლა ამასზე მოგახსენებათ რა კონკრეტულად. ანუ ერთი აქცია გვაქვს ჩვენ, ისწავლეს სხვისთვის. და რატომ ისწავლეს სხვისთვის? ჩვენ ყველანი ვსწავლობთ ენებს, უცხო ენებს, იმისთვის, რომ ვიყოთ წარმატებული. იმიტომ რომ ვიყოთ კონკურენტუნარიანი შრომის ბაზარზე. თუ ჩვენ გვაქვს საუბარი იმაზე, რომ ვაშენებთ სამოქალაქო საზოგადოებას და გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ჩვენ რაღაცა მოქალაქეობრივი ვალი გვაქვს გაცნობიერებული, აუცილებლად რაღაც უნდა ვისწავლოთ სხვისთვის. აუცილებლად უნდა ვისწავლოთ რაღაც იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ჩვენს გვერდში არიან და რომელთაც ჩვენი წახალისება ან დახმარება ჭირდებათ. ამ პროექტის ფარგლებში, ბატონო არჩევ თქვენ ხომ არ მოყვებით უფრო დეტალურად? მე ძალიან უხერხულად ვქცევ თავს, რომ დგან ბავშვები, ასე რომ ცოტა ხარო. იმიტომ რომ რაღაც თარჯიმანი არ ხავს, ისინი დგანან, ჩვენ ხელებს საუბრობთ, მე მგონი რაღაც ჰეპენინგი გამოგვივიდა, ვაჩვენებთ როგორი სიტუაციაა საზოგადოებაში, ასე რომ. ალექს, საბედნიეროდ ჩვენ ვსესმით ყველაფერი, იმიტომ რომ სწორედ თარჯიმანი ეხმარება, ასე რომ ჩვენი საუბრის თანამონაწილეები არიან, უბრალოდ ვიდეორგოლები, სადაც ცნობადი სახეები მიიღებენ მონაწილეობას, ეს რასაკვირველია ნება ყოფილობითია და ვისაც გაუჩნდება სორი, ვისაც გაუჩნდება სორი, აი ეს ვერ ხვდები
მეგონი ადამიანი არი არსებებს ამ დედამიწაზე და ამ ქვეყნად ვინც უარს იტყვის თქვენს გასაგებ პროექტში მონაწილეობას სწორი შეთავაზება ჭირდება სწორი ფორმატი ჭირდება და აუცილებლად ბიზგი ჭირდება და აუცილებლად ამას ორგანიზება ჭირდება რასაც ახლა მე დიდბოდიშემ გაწყვეტებ ახლა ფიქრობდი რა რამდენად შეიძლება და რამდენად შესაძლებელია რომ სკოლის პროგრამაში გარკვეულწილად დამკვიდრებული იყოს აი ზუსტად ამაზე გვაქვს საუბარი ჩვენი ორგანიზაციის ახალგაზრდა წევრები არიან ანა მაჩაბელი და ირაკლი შაკიაშვილი რომელიც სამწუხაროდ დღეს სტუდიაში გარკვეული მიზეზების გამო არ იმყოფება. მოდი ანა მაშინ გითხარით რა ფორმით შეიძლება რომ თუნდაც სასკოლო პროგრამაში იყოს ჩართული რატომაც არა. ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ახალგაზრდები ჩავრთოთ ამ პროექტში სხვადასხვა აქტივობებით, ღონისძიებებით, აქციები იქნება თუ სხვადასხვა რაღაცაებით, რომ საბოლოოდ იმ შედეგამდე მივიდეთ, რაც გსურს და მე მჯერა რომ ნებისმიერი ადამიანი თუ ამას მიიღებს როგორც საკუთარ პრობლემას, საბოლოოდ მივიღებთ ძალიან კარგ შედეგს. და შედეგი იქნება რასაკვირველია გაერთიანება საზოგადოების სამოქალაქო საზოგადოებაც რა არის ერთმანეთის პრობლემების ერთმანეთის ყოველდღიურობის გათავისება ერთმანეთის ანუ ეს არის ერთი მთლიანი საზოგადოება სადაც ერთი მთლიანი თამაშის წესებია სადაც ყველას ერთიანად შეუძლია ერთიანი სერვისი თანაბარუფლებიანად მიიღოს აბსოლუტურად და აქ არ უნდა იყოს განსხვავებული თუმდაც ნებისმიერი არა აქვს მნიშვნელობა რა რა იქ რა განსხვავება ექნება იმ ადამიანს აქ ყველა თანაბარუფლებიანი ალბათ არა გავითავისოთ ეს ყველაფერი თუ საუბრობთ ევროპულ ჩარჩოზე ადამიანებზე მე თარჯიმანი ვერ შევნიშნე შეიძლება ვკითხოთ და მონაწილეებს და უსვათ კითხვა მინდოდა დამისრულებინა რომ ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ესეთი განსაკუთრებული მიზანი გახლავთ ის რომ ჩვენ გვინდა შევთავაზოთ სკოლებს და უმაღლეს განათლების საფეხურზე არჩევით საგნათ მაინც ჟესტების ენა. და ამაზე ჩვენ განათლების სამინისტროს ყავდა გუშინ მოწვეული ამ ღონისძიებაზე და მათთან გუშინაც ვისაუბრეთ რომ ამ ინიციატივით ჩვენ ძალიან მალე განათლების სამინისტროს რამდენად სწორი ინფორმაცია მაქვს მაგრამ მსგავსი წრე არსებობს ხომ თუ არ ცდები სადაც ისწავლება ჟესტების ენა. არსებობს წრეები ანუ ეს ძალკე თემაა. მაგრამ საუბარია იმაზე, რომ სკოლაში ან უნივერსიტეტში იყოს საჭირო ინკლუზიური განათლება, სხვა არაფერია. ინკლუზიური განათლება შევუწყობთ ჩვენ ხელს. მე ძალიან მომწონა ისწავლეს ხვისთვის, არის ძალიან ზუსტი ისწავლილი. ალექს, მოდი გავესაუბროთ მაშინ ჩვენს სტუმრებს. დავიწყოთ მაშინ ყველაზე პატარებიდან. რა არის საერთოდ მათთვის დამოუკიდებლობის დღე ახლა თან შეასრულეს ჰიმნი ძალიან ლამაზად მე აღფრთოვანებული ვარ ესეთი ლამაზი შესრულება ჩვენი ჰიმნის მე არ მომისმენია და როგორი ლამაზები არიან ყველანი ძალიან ხო მადლობა დიდი სიყვარულით და სიყვარულით ვთა შორის ამ პატარა და სხვენია ვერიც. მაშინ უფროსებს ვკითხოთ. ზუსტად იგივე შეკითხვა, ალბათ რიქიდან გამომდინარე, რომ 26 მაისია მათთვის რას ნიშნავს დამოუკიდებლობა. დამოუკიდებლობის დღე არის ჩვენი ყურების და საზოგადოების მოლაპარაკების თანაბარი უფლებები. თანაბარი შესაძლებლობები და ჩვენი ოცნებების და სრულების შესრულება. შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულ ბარიერებზე, კონკრეტულ პრობლემებზე, რასაც ეს ადამიანები აწყდებიან ყოველდღიურ ცხოვრებაში. კი, ბევრი წინააღმდეგობები გვაქვს. ბევრ რამეში გვეშლება ხოლმე, მაგრამ ეხლა უკეთესი შედეგია ვიდრე ადრე. ეხლა უფრო უკეთესი. ანუ შეიცვალა სიტუაცია. კი, ეხლა შედარებით შეცვლილია სიტუაცია ვიდრე ადრე, მაგრამ ახლაც არის ბევრი ბარიერი და ბევრი წინააღმდეგობა. მე მგონი ყველაზე სწორი იქნება ვკითხოთ მათ რა უნდა წამოვალოთ და როგორ წარმოუდგენიათ რა არის მათი სურვილები და ოცნებები. ხო, იმიტომ რომ ოცნებები და სურვილები თავად ახსენეს. ძალიან მინდა ჟესტური ენის განვითარდება და საზოგადოებასთან თავისუფლად ურთიერთობა. და ჩვენ ვართ თანაბარუფლებიანები ყველა. სრულ მაქამის. ჩვენ შეგვიძლია რომ პირველი ნაბიჯი არ ვიცი ჩვენი გადაცემის მხრიდან გადავდგათ და დავიწყოთ ჟესტების ენის შესწავლა ერთი ჟესტი ვიცი მაგრამ ეს ბუნებრივია საურთიერთოდ არ არის საკმარისი ასე რომ მე ვთხოვ ჩვენ სტუმრებს რომ გვასწავლონ რა ვისწავლოთ გამარჯობა რითაც იწყება ურთიერთობა ადამიანთან მე თავისუფლება მომეწონა ძალიან ლამაზად ვარსკვლავი იყო მაშინ ერთი პატარა გაკვეთილი მე მგონი ჩვენს ეთერში თავისუფლება მაშინ გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს როგორ იქნება? გილოცავთ.
დამოუკიდებლობის დღეს. А, დღეს. Კიდე ერთხელ შეიძლება კიდევ ერთხელ გავაკეთოთ. გილოცავთ. დამოუკიდებლობის დღეს. აუ! ფანტასტიკი. კიდევ ერთხელ გავიმეორეთ? კიდევ ერთხელ გავიმეორეთ შეიძლება? გილო. შეიძლება ყველამ გაიმეოროს. ერთად და ასე დავასრულოთ ჩვენს ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. კი, იმისთვის რომ ჩვენი გადაცემა პირდაპირ საინტერესო გახდა და მე დარწმუნებულია რომ ყველა ეს პროექტი წარმატებული იქნება და რაც მთავარია, ყველა ადამიანი ჩაერთობა სწორედ ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. ისურვებ წარმატებას. დიდი მადლობა საქმეში. შევისვენოთ ცოტა ხნით და ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და გავაკეთებთ.